Instagram-ის სამი ჰაილაითი, რომელიც აგიწევს ბლოგის გაყიდვებს. კი, ხარისხიანად გაკეთებულ ჰაილაითებს შეუძლია შენს გარეშე გაყიდონ. პირველი, ჩვენ შესახებ. ლოგიკურია, რომ ახალმა აუდიტორიამ უნდა იცოდეს საერთოდ ვინ ხარ, საიდან მოდიხარ და რას საქმიანობ და რაში შეგიძლია მას დაეხმარო. მეორე, პროდუქტის ჰაილაითი. ეს ზუსტად ის ინსტრუმენტია, რომლის მეშვეობით შენ ეხმარები ხალხს. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს ინგლისური ენის კურსი, ფსიქოლოგიური სეანსები, პილატესის შესწავლა, ან ინფობიზნესის და ვიდეო მარკეტინგის სწავლა. და მესამე, ფიდბექები, ანუ შედეგები. ეს ის უკუკავშირია იმ ადამიანებისგან, რომლებსაც უკვე დაეხმარე. ეს კი ძლიერი სოციალური მტკიცებულებაა, რომ ადამიანმა გენდოს. ინსტას ეს ჰაილაითები ყიდის შენს ექსპერტობას, ნიშას, პროდუქტს, მომსახურებას და რაც უფრო გასაგები და კონკრეტული იქნება ეს გზა, მით უფრო მარტივად მიხვდება ადამიანი, რას თავაზობ და შესაბამისად უფრო მეტი მომხმარებელი იყიდის შენგან და უფრო მეტ ადამიანს გასცემ სარგებელს. თუ გსურს ვიდეო მარკეტინგის მეშვეობით გაზარდო შენი ცნობადობა სოცქსელებში ფასიანი რეკლამის გარეშე, ან გაყიდვები შენი ბიზნესისთვის, ან ორივე ერთად, გადადი პროფილის ლინკზე და Telegram ბოტში დააჭირე სტარტს.